Albatonebo da batonebo, zilfas hotelele ma curelebo, patriceul lui Sazuga Dueva, Vagzele, ce-i zgadat se matacicl, șehodrebi, ceralta sahlși. Trei ce-i stumaria, David Saradișvili, seul sahlși, batoni bizina Ivanișvili, de simboluri țari, ce-i mi sahlși, ce-i mi sahlși, ce-i mi denat, ram denatac, udidesi, coelmokmedi, mohuace. Საქართველოს ისტორიაში ალბათ მართლაც პათეტიკური არ ვიქნები თუ ვიტყვი რომ ოქროს ასოებით ჩაიწერა მისი გვარსახელი დავით სარაჯიშვილის გულისხმობ. Მის საშენებულ სახლში დღეს სტუმრობს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. Არც ამ შემთხვევაში ვიქნები გადაჭარბებული თუ ვიტყვი რომ ალბათ ყველა დროის ყველაზე დიდი ქველმოქმედი საქართველოს ისტორიაში. Აი სიმბოლური დღე არის დღეს, როდესაც აი ამ კედლებს ბევრი მემორიალური ფასეულობა გააჩნია ამ სახლს და ამ კედლებს ახსოვს უამრავი ჩვენი სათაყვანებელი წინაპარი და დღეს ჩვენი თანამედროვე ბატონი ბიძინა ივანიშვილი სტუმრობს აი ამ სახლს. Ორი სიტყვა მინდა კიდევ თქვა ამასთან დაკავშირებით, რომ თუმცა განზრახვაში მგონია უფრო მთელი საგანძური დევს, ვიდრე მარტო შესაძლებლობაში, იმიტომ რომ ალბათ ბატონი ბიძინაც დამეთან ხმება, რომ ყველაზე სამაგალითო სამსახური, ვინც გაუწია ქართულ კულტურას და მის საგანძურს, იყო ყველაზე ღატაკი კაცი, ექვთიმე თაყაიშვილი. Ესე იგი, წადილსაც შეუძლია შეუძლებელი შეძლოს განზრახვას, უწრფელეს განზრახვას და მსახურების სურვილს. Მე მინდა, რომ მადლიერებით დავიწყო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და ჩვენი დღევანდელი საუბარი. Მინდა გამოვხატო მადლიერება არა მხოლოდ იმ ქველმოქმედებისთვის და იმ ზრუნვისთვის ქართული კულტურისა და ძეგლებისა და ასე შემდეგ და თეატრებისა და მუზეუმების მიმართ, არამედ იმ ნაბიჯის მიმართ, რომლიდანაც მოქალაქეობა გახდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის სადაო და აი ამ გამლილი გზა, რომელიც დღეს სახეზე გვაქვს, საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის დაფუძნება. ჩემი გვარსახელით ვიტყვი და ჩემი გვარსახელით გამოვხატავ ამ მადლიერებას. დიდი მადლობა მოწვევისათვის. Pirul David Scripimitrom, Vergeta Hvitrom, Ola Drois, Ola Zidi, Kulmokmedi, Rugur Scripimitrom, tot Kulmokmedi, Gasorit, Šenui Gasorit, Šenui Visaugrat, Princip Šiubia, Šenui Gamosorit. Bolo și tot de sat sectul meu, Tarai și Ligai Sanda, Soretik, Sorit și Pasavam, Iesirom, Sukho Ola Zidi, Kulmokmedi, Voda, Sigari Beši Dalia Suligat, Smaram, Lasat Šezlo, Šezlo, Pupuniba Šezhora, Princip Ši, tako onda mi sa Šoliba. Dar ce e Hiba, Birda Birim Nišulovit, Ola Drois, tu gnebat, David Saradișvili, Ion Zubalașvili, Ion Gavrilsinov, Tankidov, Sweps, Akatskivir, Dageta, Hvevitrom, Maštabi, Bimdros, Ioshua, Trevandil, Maštabi, Kanshuevulia, Čermkaudin, Zalian, Bevri, Griseuli, Kvelmokmedebi, Sadaminis, Hasia, Čeda, Kartulev, Smepikroprom, Kansaku, Tribulovac, Čeda, Bagua, Hasia, Teps, Ami, Martebit, da, Sikuele, da, Vaharši, Čedgo, Mama, Ahloblič, Čen, Šegvizlija, da, Sam Šoblosac, Šegvizlija, Kauci, Otkarkovcilat, Dahmari, bă, da, s-o arplit zgavot. Ihla, zata ruha, vedea, da, rodisat sa ubrobdi, da, gaihsene procesi, mokalake ubis, da, argvidan, da, mokalake ubis, da, bom nebam de. Albat, vela se didi si kvelet, ce mi-am hridan, albat, esi ho, rodisat, ce mi-am hasiat i stați nam de go, vela se didi riski gavci. Vedea, bine, mi-și lobite, is mokalake ubis, simbolul rigor, așa am martves, tu, realuba, și eu hedat, mokalake ubis, ce am ortmevas, si tot scris ce am ortmevis, paralelul de ceilalți bagani mihilot. Rom, am își sapt chiar se vodă, pentru că primul nicio lobită, care gata mai oxenebă, s-a zogat de bas. Vin să-ți nu bire, da, i da, rachel se rați conda, mașini de rachel suple bas. Iar apoi s-a luat jarbep, e zgan zgoba, gata jarbe uleare, ho, și în care gata mai oxenebă, da, bine, rișem tu e bie, ho, am își zgav si da, ce mi-și mi-și tu așit, în arda, uca în arda e hevde, în rame tu, martlat ce mi-o politică și, serozul sapt că sucumni da, mașini de rachel suple bas. Gidu bolom de svergat să nu bire, scarga David, scot nebierat și vrevita, și de ghiț. Și de ghiți mi-i vechet. Dar tavarii problemă mai înță. Matim hridan. Dar tavarii oziriți ce mi-i hridan tu gnebaut. Gahluda tisurul mi-e cargat vițnob de. S-a cartulus musa hleubas. Cargat vițul de hasiati. Da amaze da puțnubit. Sore ta amaze da hudnubit. Ca va gătit cu ala nairi gatula. Rasa ți se ni angari sveruțe vdne. Imi dune zi
კონდათ მიგდებული და მივიწყებული და გადაგდებული ქართული საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა რომ დაავიწყდათ რომ ხალხი ცხოვრობს და ამ ხალხს აქვს გარკვეული კულტურა, გარკვეული გენეტიკა, თამოყვარეობა, უყვარს ქვეყანა და ესე შემდეგ. Აი ესეთი დაპირისპირება იყო და რაშიც ვერ თანხმდებოდით ჩვენ. Სადაც იყო ყველაზე დიდი წინამდებობა ალბათ სწორედ აქ, რომ მოქალაქეს არ ცნობდნენ, არ ცნობდნენ საზოგადოების წევრებს, ეს იყო ერთი ჯგუფი რომელიც დომინირებდა, ერთ კაცზე მორგებული ჯგუფი, შეგნებულად ამდენჯერმე გამიკეთებია მინიშნება და დღესაც არ მოვერიდები, ფეოდალებს მაგონებდა, როდესაც მეფე და ფეოდალები და ახლავით ესეთი დამოკიდებულება იყო და სხვა დანარჩენებს, რასაც ჰქვია საზოგადოება და რასაც ჰქვია მოქალაქე, მეფის დროს, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი მნიშვნელობა ენიჭებოდა იგივე გლეხს, რომელსაც ჰყავდა აზნაური და ესე იყო აგებული სისტემა. Ყველაზე მეტად იყო დაკნინებული მოქალაქის და ადამიანის უფლებები და საერთოდ არსი ადამიანის, რომ რა ადამიანი და როგორ შეუძლია მას სიყვარული და როგორ შეუძლია მას სამშობლოს უყვარდეს, შვილებიც და ესე შემდგომ. აი ეს ყველაფერი იყო იგნორირებული და იყო მდგომარეობა ესეთი დაახლოებით, რაც ჩვენ კარგად გვახსოვს. ჩემი აზრით ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო, ძალიან ცუდი იყო სიტუაცია. ჩემი დამოკიდებულება პოლიტიკისადმი მე მუდამ გამოხატავდი, რომ ვერ ხედავდი ჩემ თავს პოლიტიკაში. Მაგრამ დადგა დრო ისეთი, რომ არის თქმა იყო სირცხვილიც კი და თუ გინებათ მერიდება კიდეც ჩემი მერხეობის. Კარგი, ადამიანი კარგს ძალიან სწრაფად ეჩვევა პრინციპში. Ჩვენ თუ კიდევ ერთჯერ თვალს გადავავლებთ არსებულ მდგომარეობას და დღევანდელს, ჩემი აზრით კოლოსალური ნაბიჯი გააკეთა საზოგადოებამ და ძალიან დიდი ცვლილებებია. Მაგრამ იყო საზოგადოება, რომელსაც არ ჯეროდა რომ მოხვიდოდი, არ ჯეროდა რომ წახვიდოდი. Მაგრამ ეს მოხდა. Ეხა უკვე ფაქტია ესა და თამამად საუბრობთ ჩვენ, როგორც ჩვეულებრივ ამბავზე ესე საუბრობთ, მაგრამ მოხდა ეს. კი ბატონო. კი ბატონო, და კარგია, რომ კარგად შემახსენა, რომ არ ჯეროდათ მაშინ რომ მოვიდოდი, არ ჯეროდა რომ წავიდოდით და გავაგრძელოთ. არ ჯერათ რომ რაღაც კიდევ არ მინდა და აი ბოლო პრეს კონფერენციაზე მახსოვს მე ჩემს ახალ ჯგუფთან გავაანალიზე. Dik ჟურნალისტების რეაქცია და დამტუქსეს ახალმა ჩემმა თანამშრომლებმა, ჟურნალისტები არიან ძირითადად, რომ როგორ გავბედე იქ ჟურნალისტებს შევეპასუხე და ეს არ იკითხება კარგად. Და თუ შეხედავთ გაგრძელებასაც, იქ ისევ კითხვები ისმის იმის შემდგომი რეაქციებიც თუ წაიკითხე და მიაქცია ყურადღება, რომ კიდევ რაღაც ეჭვები აქვთ. ვთქვათ, მაშინ არ ეგონათ მოვიდოდი, მე არ ეგონათ თუ წავიდოდი და ეხლა კიდევ რაღაც გონიათ, რომ რაღაც ამ კაცს რაღაც უნდა. Და სულ ეს კითხვები ისმის, სულ ეჭვი აქვთ, რა აი რა გააკეთეთ და იქ სამი ჟურნალისტი განსაკუთრებით გამოირჩეოდა რომ და სამივეს ჰქონდა ცდარი შეკითხვები, ვთქვათ. ერთი მეკითხებოდა რომ აი 2014 წლის ბიუჯეტში რატომ არ არის პენსიების ამაღლება და შენ დაგვპირდი. ესე არ შევასრულე, განწყობა იყო ისეთი რომ შენ მოხვედი, რაღაცებს დაგვპირდი, მოგვატყუე და წახვედი, არაფერიც არ შეასრულე. მეორე იხსენებდა რომ აი საავადმყოფო ამბობდი ზუგდიდში, ვთქვათ, არა შენე ამ 60 საწარმოამ 100-ად გადააქციეს უკვე ეს შეგნებულად. 60 ახალ საწარმოს ნაცვლად 100 საწარმო უკვე შემოაგდეს შეკითხვაშივე და სადაა ჩვენ ამას ვერ მივაკვლიეთ. Არა და მე თვითონ მაქვს გადაცემული ერთ-ერთ პრეს კონფერენციაზე სია იმ საწარმოების, რომელიც ფინანსდება და სადაც ფინანსდება. ისევე თამამად შეეძლო დაერეკა სერგენგოსთვის, მე გადავამოწმე მაინც როდესაც გამოვედის პრეს კონფერენციიდან და ზაფხულში მშენებლობა დაიწყება ზუგდიდში, აბსოლუტურად ნორმალური, აბსოლუტურად ჩდება, რომ გადაწყვეტილების ეტაპი ფინანსების მოძიების, პროექტირების და ეს აბსოლუტურად ჯანსაღია და ეს მოესწრება ამ 4 წლიან ციკლში სავატყოფო საშენება და აბსოლუტურად ჯანსაღია, მაგრამ რაც ემჩნეოდათ ჟურნალისტებს და რაზეც ჩემებმა მიმითითეს, რომ მე არ მაქვს უფლება მათ გაუსორო, რაც ჩემი აზრით ცოტა სნობურია და არასწორია. ჟურნალისტებს უნდა ქონდეს თავისუფლება, ნებისმიერი კითხვა უნდა დასვან, მაგრამ თუ კითხვაშივე ცრუობენ ან არაკორექტულები არიან, რესპონდენტს ჩვენ აღარაფერს უფლება აღარ აქვს მოქალაქე დავაფუძნოთ. მოქალაქეა მთავარი და ღერძი ყველა. ისინიც მოქალაქეები არიან, რა თქმა უნდა, ჟურნალისტებიც. მაგრამ თუ ჟურნალისტი არ ახარ, ჟურნალისტი კითხვას გისვავს შეულებრივ მოქალაქეს. კითხვაში არაკორექტულობა იგრძნობა და ჟურნალისტი უსურებ. მე ესე დამილაგეს, რომ ისინი დაჩაგრულის ფორმაში გამოვიდნენ. ყველანი და მაშინ ჩვენ აღარაფრის უფლება არა გვაქვს ვეკითხები. მოქალაქე იმით განსხვავდება, რომ მას აქვს პასუხისგებლობის გრძნობა, მას აქვს სახელმწიფოებრივი ორგანიზებულობა, აზროვნება, რომ სახელმწიფოზე მან მარტო სხვებისგან კი არ უნდა მოითხოვოს, რომ და აშენდეს და აღშენებულობა და სწორგზით წავიდეს. საკუთარ თავშიც უნდა ნახოს რესურსი და საკუთარი განწყობაც, საკუთარი პასუხისგებლობაც უნდა დააფიქსიროს, რომ მასაც ევალება, რომ მონაწილეობა მიიღოს. მინიმუმში მაინც, რომ სწორედ გააკონტროლოს, სწორედ მოსთხოვოს.
შეკითხები ისეთი დასვეს, მე ვიზიარებ ხა ამ აზრს, რომ სწორედ მიუთითეს იმ აუცილებლობაზე, რატომაც დაარსდა არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქე. ვგულისხმობ რას? ხარისხობრივ ამაღლებას, ზოგადად ჩვენი მედიის, ჟურნალისტიკის ზოგადად, და რა თქმა უნდა შინარს, თვითონ ამ შეკითხვის დასმის, პასუხის მიღების მოლოდინს, იმიტომ რომ ჩვენში, ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ ბოლო ათწლეულში თუ ათწლეულებში ისე მოხდა, რომ ბატონყმური ურთიერთობა ჩამოყალიბდა ჟურნალისტსა და რესპონდენტს შორის. იმიტომ რომ ისეთ ბიოგრაფიები აქვთ, რომ სულ ეშინიათ რაიმე ისეთი არ კითხოს იმან, რომ არ ჩააგდოს უხერხო მდგომარეობაში. მე ამის არ მეშინია და ამიტომ უკვირს, როგორ ვეკამათები, აბა როგორ ბედავ ამას. მაგრამ არის კიდევ ერთი აითუნებას მომცებს ჩვენი ტელემაყურებლები, შევეხები ამ თემას, რატომ იყო, თქვათ, რატომ გაჩნდა ეს ეჭვები. მე ჩემ აზრს გამოხატავ. მე მინდა ტელემაყურებელს უთხრა, რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ ერთ NGO-ს, ვართ ორი ინდივიდი ამ შეხვედრაში, ამიტომ მე ჩემ აზრებზე ვაგებ პასუხს და არ ვფიქრობ, რომ მე გამოხატავ მთელი ჩვენი გადაცემის წარს ბატონო ბიზნა თავის აზრებზეა პასუხისგებელი და თვითონ იტყვის უკეთესად, რას როგორ მიაჩნია პირადად მას. მაგრამ მე მიმაჩნია ასე, რომ აი ეს გაუგებრობა, ცოტა დაბნეულობა და საფრთხის დანახვა ახალი არასამთავრობო ორგანიზაციის, ამ შემთხვევაში მოქალაქის შექმნის ფონად, რომელიც გამოჩნდა ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენს არასამთავრობო, ესე იგი სამოქალაქო სექტორში, ასე ვთქვათ, მე ჩემეული ახსნა მაქვს, იმიტომ რომ არსებობს ეს ნიშა, რომელიც დაკავებული აქვს, მე როგორც ვხედავ ჩემი თვალსაწიერიდან, ჩემი გადმოსახედან, ასე ჩანს, გარკვეულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელსაც მიაჩნია, რომ თქვა, შეიძლება ჭეშმარიტების უკანასკნელი ინსტანცია, ეს მათინება, თავარი რაღაცები გამოგვრჩა. როგორც ინდივიდი დაიკარგა თითქოს ამ სამოქალაქო სექტორში, თითქოს ადამიანს არ ახონდეს ფასი თუ ის რაიმე არასამთავრობოს არ წარმოადგენს. ამიტომ თავისუფალ საზოგადოებაში ერთ ადამიანსაც ის ფასი აქვს, რაც 10 არასამთავრობოს, ან პირიქით ერთ არასამთავრობოს უფრო მეტი ფასი შეიძლება ჰქონდეს თუ მართალს ამოს, ვიდრე ესე. ვიდრე ვთქვათ 10 ადამიანს, რომელიც შემცდარია და აი ეს ფონი არსებობს, რომელმაც შეიძლება დიდი ენთუზიაზმით ვერ მიიღო ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია მეტადრე, როცა მის უკან. ვერც მალავენ სხვათა შორის და მე გადავავლე თვალი ამ თემაზე საუბარი არ მინდოდა. სხვათა შორის მე გადაგასწარი და შევქმერი მეც ეს NGO შენ დარჩი მარტო ეს ერთი კაცი. თუმცა აბსოლუტურად გეთახმები, რომ არც ერთ შემთხვევაში არავის ნაკლები ფასი არ აქვს, არც შენ და არც სხვას, რომელიც არ არის გაერთიანებული რამე ორგანიზაციაში. არასამთავრობებს რაც შეეხება, ვინც ქმნის, ვინც აყალიბებს, ვინც აკონტროლებს, ახარისხებს და აქვთ კიდეც ამის უფლება და ამის ვის ჩამოყალიბდნენ, მედიის გარდა არიან არასამთავრობები, რომლებიც გამოთქვამენ და ჩემ შემთხვევაშიც ვერცერთი არასამთავრობო, არცერთი არ ჩანდა ისეთი, რომ აი პოზიტივში მიეღოთ. შემოსვლა გაფრთხილებულნი ან ძირითადად ამბობდნენ, რომ ეს ხელისუფლებას არ აკრიტიკებს და აბარ ისთვის მოვიდა. არა და ჩემს გამოსვლაში ღარიბაშვილსაც შევეხე. კონკრეტული შეკითხვა დამისვეს ბორტან დაკავშირებით, თქვი რომ არასწორად იყო გაკეთებული, მაგრამ ამავდროულად მივანიშნებდა დავიცავი ის, რომ ამით ხელში ჩაგდება უნდა და ჯიბეში ჩადება უნდა, აქ არსად არ იკვეთება ეს მსგავსი და ეს გადაჭარბებული, რაც იყო ეს ჩამოვაშორე. დავიცავე, მაგრამ ცუდი რაც იყო, რომ ვერ მოახერხა სწორედ და ამასაც ხაზი გაუსვი, თვითონ უსუფაშინმა დაიდანაშაულა საკუთარი თავი, რაც უპრეცედენტო იყო. ეს ყველაფერი მე ვთქვი და გავიმეორე. ყველაფერი ეს გადაყარეს. კიდევ იყო მთავრობასთან დაკავშირებით რაღაც, რაზეც მე დავე, აი მანქანებზე, ძვირ მანქანებზე. იქვე დავეთანხმე და იქვე წავახალეს ეს საზოგადოება, რომ ის აქტიური ნაწილი. სწორედ აკრიტიკეს. შედეგიც ნახეთ, ვერც ერთი მინისტრი აღარ გაბედავს უკვე. იქ ჩანდა ჩემი დამოკიდებულება, რომ რაც იყო კრიტიკული, მათ სადაც მიმანიშნეს, რომ მეც ნაწილზეც გავიზიარე და გავაკრიტიკე. ძირითადად გამოხატულება, რომ ხელისუფლებას არ ეხება. მათ უნდათ და ეს სურვილი თუ რჩებათ, რომ ხოლოთ უნდა ურტყათ და ხოლოთ უნდა ვაკრიტიკოთ, ეს ჩემი აზრით არასწორია. ესეთ შემთხვევაში ჩვენ ჯანსაღ ხელისუფლებას ვერ მივიღებთ. სწორედ კარგად გაკეთებული, თუ გინდა ობიექტური იყო, კარგზე კარგი უნდა თქვა, ცუდზე ცუდი უნდა თქვა. კონტროლი არ ნიშნავს მარტო კრიტიკას. კონტროლის დროს თუ დაინახო რომ გააკონტროლე და ნახე კარგია, უნდა თქვა რომ ეს კარგია, კარგად გააკეთა, ცუდია, ცუდია. აი ეს არის კონტროლი და არა ცარიელი კრიტიკა. რაზეც მიმანიშნებდნენ ჩემი კოლეგები დღეს უკვე, მეც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვარ, შენ დარჩი ესე მარტო. და მე მინდა შევახსენო მათე კითხვა დაუსვა საჯაროდ. გავიხსენო წინა ხელისუფლება ის ექსკურსსაც ჩვენ ახლა ვაპირებთ. რომ მათ მოახერხეს მონოპოლიზირება მედიის მთლიანად, თუ გინდა იგივე მაესტროს კინცმარიშვილი აფინანსებდა. საგმარისია, რომელიც ითვლებოდა დამოუკიდებლად, აქაც ბევრი კითხვებია. სხვა მედიაზე კი საუბარი ჭარბია,
ვთქვათ, ძირითადი მედია საშუალებები 99% იქ იყო პალიტრა იყვნენ კიდევ კავკასია, ვინ სუნთქავდნენ და რაღაც საპირებდნენ, მაგრამ ესეც საჩვენებლად ყავდა დატოებული, მათ ჰქონდათ საშუალება ამისთვისაც ბოლო მოეღოთ, როცა დაჯერდებოდათ, მაგრამ ამერიკას და ევროპას ემუშავებოდნენ ძირითადად და საჩვენებლად ყავდა დატოებული. Ეხლა მე მაქვს ის შეკითხვას არასამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან. Ეს სექტორი ესე თავისუფლად იყო, მარტო ეს ნაწილი დარჩა თავისუფლად და ხელისუფლებას, წინა ხელისუფლებას მათზე გავლენა არ მოუხდენია, ესენი ობიექტურად ქმედებდნენ და ობიექტურ პოზიციას ამჟღავნებდნენ, როგორც რაც უნდა დღეს რომ გაამჟღავნონ, რომ ჩვენ მარტო ხელისუფლების კრიტიკა გვევალება, როგორც მე შემახსენებენ. ესენი ამას კარგად აკეთებდნენ იმ დროს, იმ დროინდელებს შევახსენებ. ახლებიც ბევრი დააფუძნეს ნაციონალებმა, რა ჩვენ ვიცით, ახლა ცოტა რომ გადაუხვიოთ უხეშად ამ პროცესს. ყველაფერი კარგად იყო, მარტო 26 მაისის შემდგომ აი ძალიან სოლიდურებს შევახსენებ. მათი განცხადებები კორექტული იყო განსაკუთრებით პირველ შემთხვევაში და ეს ესე უნდა იყოს, რომ შეგოთავენ ახლა რომ მე მოვედი და შეიძლება რაღაც ხელისუფლება არ ვაკრიტიკო. ისინი ამას კარგად ახერხებდნენ, მარტო ეს ნაწილი გამორჩა ხელისუფლებას და მათ ჰქონდათ საშუალება გავლენის და ძალიან დიდი ბერკეტები, გაცილებით მეტი ვიდრე უნივერსიტეტებსა და სკოლებში. იქ ხელოვნურად შექმნეს უნივერსიტეტებში შექმნეს თვითმართველობების სკოლებში შექმნეს სხვა კეთილინებონ და გააკეთონ რეაგირება ამ ჩემს შეკითხვაზე, რომელსაც მე საჯაროდ უსვამ. რა თქმა უნდა, ძირითადი ფუნქცია მათი და ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია არის, რომ აკონტროლონ და აკონტროლონ და არა აკრიტიკონ მხოლოდ. სინამდვილეში მე უფრო მძაფრი ვიქნები ჩემი მხრიდან. სინამდვილეში მძაფრი და არა, უფრო სწორად უფრო როგორც მგონია ისე გულწრფელი ვიქნები. რეალობა ის არის, რომ ეს არა სამთავრობოები, ძალიან ბევრი იყვნენ პარტიასთან ასოცირებული. ნაციონალურ მოძრაობასთან. გაქვს ეს ეჭვები, ხო? გაქვს ეს გონივრული ეჭვები. მაქვს უფლება მე რომ მქონდეს ესეთი ეჭვები. მაქვს რა თქმა უნდა და ეს ასოცირებული პარტიები, ჩემი აზრით, მე ყოველ შემთხვევაში მე შეძლებს დაგვარად შევეწევი იმ საქმეს, რომ 1 ოქტომბერი არასამთავრობო სექტორში დადგეს. დამთავრდეს ეს შეფარვითი შენიღბული ობიექტურობის ნიშნით ქადაგება მათი მხრიდან, რომლებსაც ამ მხრივ არაფერი აქვთ სათქმელი. მეორე მხრივ, ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა კიდევ. ჩვენი შენიშვნა ან ჩვენი აზრის გამოთქმა, ეს იქნება ეკლესიის მსახურების მიმართ თუ არსებული პრობლემატიკის მიმართ, არის ყოველთვის კეთილგანწყობილი. აი ეს ამთავარი გულწრფელობა იმისთვის, რომ იმიტომაც არ მეშინია, რომ კეთილგანწყობილია. მე უდიდეს პატივს ეკლესიას არანაკლებად ნებისმიერ პატრიოტზე და ამიტომაც ვიტოვებ ამ უფლებას მე. ტრულად კი არ ვაკრიტიკებ. რასაკვირველია, მათი განზრახვა სხვა. სიყვარულით, მხოლოდ სიყვარულით, რომ მე მიყვარს პატრიარქი, უზომოდ მიყვარს და პატვისცემ. ამიტომაც შემიძლია მე რომ თავს უფლება მივცე, რომ რაღაც ისეთი თქვა, რომ შეიძლება არ მომეწონოს და ესეც გამოვთქვა, მაგრამ ეს განგვასწავებს ჩვენ, იმიტომ რომ მათი კრიტიკა. არა, მათზე მე არ მინდა თქვა, მაგრამ მე ეს განწყობა მაქვს და ამ განწყობითაა. რასაკვირველია, მათი მხრიდან იყო ყოველთვის დამაკნინებელი ამ ინსტიტუციის მიმართ დამაკნინებელი და ჩვენი განზრახვა არის რომ უფრო იყოს უფრო სრულყოფილი, უფრო სრულყოფილი იყოს. სრულყოფილი, რა თქმა უნდა, უფრო გავლენიანი და უფრო პოპულარული და უფრო აბარა, უფრო წარმოჩინებული. ხოლო ასეთი. რასაკვირველია, სრულად ვიზიარებ მე ამ განწყობილებას. აი როგორც ერთი სიტყვით მინდა შევეხო, რომ როგორც ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი ამბობს ერთგან, რომ ყველა ჩვენ ბავშვებიდან მოდიოთ. საქართველოს უცნაური ქვეყანა ამ ხრივ. არ არის თქვა ისეთი ძლევამოსილი ქვეყანა ამ ბოლო საუკუნეების მანძილზე განსაკუთრებით, რომ არ არის თვითონ ქვეყანა ესეთი მასშტაბისა და ძლევამოსილების, რომ აი თქვა ამინდი შექმნას სამყაროში გლობალურ პროცესში. მაგრამ არსებობს ფრაგმენტული ისეთი ელვარე გამოვლინებები ინდივიდების, რომ ისინი არათუ ჩამოუვარდებიან დიდი ქვეყნის შვილებს, არამედ ხშირ შემთხვევაში ტოლს არ უდებენ ერთის. ეს მასშტაბი შეიძლება იყოს პოეზიაში, შეიძლება იყოს მუსიკალურ ხელოვნებაში, შეიძლება სახვით ხელოვნებაში, შეიძლება სპორტში, შეიძლება ბიზნესში, შეიძლება სხვადასხვა დარგში გამოვლინდეს. მე მინდა ერთი წუთით რა თქვენი ბავშვებისკენ გავიხედოთ. რას რაღაცა ის გასაღები თქვენი აზრით სად არის? აი მასშტაბი. ცელკი ბიჭი ვიღავი ეს მახსოვს, რასაც მასშტაბები როგორც მასშტაბები მახასიათებდნენ. გასაღები ჩვენს დიდ გენეტიკაშია, ჩემი აზრით. ნებისმიერი ჩვენი თანამამაულის წარმატებაში დევს ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ძალიან ხანგრძლივი კულტურა. პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ სახელმწიფოს აკონკურენცია გაუწიოთ დღევანდელს ისტორიას თუ გავყვებით. პრაქტიკულად არავისი ნაკლები. რა თქმა უნდა, გადაჭარბებული ახლა ბერძნებსაც და ებრაელებსაც თუ ავიღებთ, მაგრამ ქართველებს სადღაც იქ ვიყავით.
და იმ სათავიდან მოვდივარდა, რაც თავარია. Ძალიან ბევრს ვერ დავასახელებ თერებს, რომ ამ ასეთი ხანგრძლივი უწყვეტი კულტურა გააჩნდეს. Генетиკას ახლა საოცრებები მოდის მედიცინის მხრიდან, генетиკური აღმოჩენებიდან და მე მგონი მომავალში კიდევ გამძაფრდება. Მე არავით არა შესწავლული არა ვარ генетиკის მხრივ, მაგრამ ემპირიული გზით ასე დანახული მაქვს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, რაც ჩვენ გაგვაჩნია ისტორიულად და ჩემი ბავშვობაც და შენი ბავშვობაც ეს პოეზიაც რაც ჩვენ გაგვაჩნია, ჩვენი სიმდიდრე ძირითადად თუ ხალხურობა, სიმღერის და კიდევ სხვა ბევრი რამ და ჩვენი ტრადიციებში ძალიან ბევრი უნიკალური ნიმუში რაც დევს. რა თქმა უნდა, ყველაფერი მოდის აქედან და მოდის ჩვენი ძველი სისხლიდან მოდის და მას აქვს ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობა და საერთოდ ბავშვობას მე უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებ. იყალიბდება ძირითადად ადამიანი და ხუთ წლამდე მეც რასაც უყურებ და თვალს ვადევნებ დიდი ხანია ამას პრაქტიკაში ბავშვები როგორ იზრდებიან ახლობლების და ჩემებიც ოთხი შვილი გავზარდე. ხუთ წლამდე მინიმუმ საჭიროებს ბავშვი დედას. საჭიროებს ისე დონეზე რომ მისი უნდა იყოს ბოლომდე, მას არ უნდა ყავდეს შემცილი არაფერი. საერთოდ სამყარო ბავშვისაა რო იბადება. ყველაფერი მას ეკუთვნის და ეს გაყოფა და ჩარევა ძალიან რთული პროცესია. ნელ-ნელა მე რა თქმა უნდა ეს საზოგადოების წევრი ხდება, სოციუმის ნაწილი ხდება და ეგებულობს რომ ერთი ადამიანის თავისუფლება მთავრდება იქ სადაც მეორის იზღუდება. ამას ყველაფერს შემდგომ სწავლობს, მაგრამ ამ პროცესში როდესაც ის ძალიან სუსტია და არ აქვს გააზრების საშუალება დამოუკიდებლად ყველაფრის დედაშია გაიგებული და ეს დედის ეს პროცესი თუ არ დასრულდა კარგად მე ათასნაირი ციკები მოძდებს და ათასკვირიანი პრობლემები და ამ საკითხს ნუგავყვებით. აი ამაში ძალიან გაიმართლა მე რომ უმცროსი შვილი ვიყავი და დედაჩემი არ საწასვლელი არ იყო ძირითადად ოჯახში ფუსფუსებდა. ყურადღების გამყოფი არის. ხო, ყურადღება ჩემზე რო დიდი იყო თქვა, ესეც კარგია სხვათაშორის. ბუნებრივად ვიზრდებოდი, არავის არ ეცალა ჩემთვის. პირიქით რო გამოვიზარდე და რაღაც გაკეთება შემეძლო, იმის მერე ყურადღება იზრდებოდა, რომ მიდი გააკეთე შენი გასაკეთებელი და ესეც რა თქმა უნდა ბუნებრივად შრომის მოყვარეობის შეძენა. ზემო იმერეთი ძალიან რთული რეგიონია. ხო, ამბობენ ქართველები ზარმაცები არიანო, ზოგჯერ ამბობენ ვერაფრით ვერ ვეთანხმები, რომ მე ვიცი როგორ ძიმეშრომაა ზემო იმერეთში. ახლა შეიძლება კახელები ან თქვა იგივე მეგრელები ან გურულები, თუმცა ისინი იქაც მე არ მოიხსენიებ ესე დღეს განსაკუთრებით. განსაკუთრებით ამ ახალ დროს, რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი საშინელ დღეში ჩავარდნენ ეს რეგიონებიც. ამით ზემო იმერეთ მაჯობა. იმიტომ ურემთან იყვნენ და ურემთან დარჩნენ. იმათ არც ის გაუგიათ. ხო და გურულებს, კახელებს თქვა და მეგრელებს ჰქონდათ უკეთესი ცხოვრების საშუალება და ცხოვრობდნენ კიდევაც იმ მიწებით და იმ ბუნებრივი პირობების შესატყვისად, რაც მათ ჰქონდათ. და შემდგომში უფრო დაიჩაგრნენ ესენი, როდესაც კარგიდან ცუდზე გადავიდნენ. ზემო იმერეთს ეს ნაკლებად შეეხო, იმიტომ რომ ცუდი იყო და ცუდი ჩარჩნენ. ამის თქმა ეს რისთვის გავიხსენე, რომ ძალიან ძიმე რეგიონი იყო, ბევრი შრომა ჭირდებოდა. აი გაზაფხულიდან გაზაფხულამდე ვატანდით პროდუქტითაც, აი კვებითაც და ყველაფერს იმდეს ვახერხებდით შემოდგომაზე მოწევას, რომ მეორე შემოდგომამდე ყოფნიდა. ეს შრომაც, შრომის სიყვარულიც ბავშვობიდანვე ბუნებრივად გეთვისება. და არ ჭირდება ამას ახლა როგორც ჩემ შვილებს მე უკითხავ და ვეუბნები რომ შვილო ეს აუცილებელი ამიტომ და ამიტომ ადამიანმა უნდა გააკეთოს და ეს ხდებოდა ყველაფერი ბუნებრივად. აი მაინც ჩემთვის გადამწყვეტი არის ის რომ შვილს ხუთ წლამდე უნდა ქონდეს დედის ნებისმიერ დროს ჩახოტების საშუალება პედაგოგი მნიშვნელობით. მახსოვს აი ერთ მომენტს ვიხსენებ, საჭიროში წავიდა რაღაც გასაყიდლად ალბათ ან ლობიო წაიღო ან რაღაც გასაყიდლად და გავიგე, ორი წელს ვიყავი და დააგვიანდა რაღაც ნახევარ საათი და დღესაც დაფიქსირებული მაქვს იმ ხელა შიში განვიცადე ორი წლისა. და ორი დღე კაბაზე არ შორდებოდი და ჩემ ჩაჭიდებული ვიყავი. აი ესაა პროცესი. აი ესაა პრინციპში მე ჩამოყალიბდი ნორმალურ ფსიქიურად ნორმალურად, დაბალანსებულად, არაფერი განსაკუთრებული, დაბალანსებულად. თუ ნახავთ ჩემს მოვაძეობას რუსეთში ყველაზე რთული რაც იყო, მე სხვის ხარჯზე არასდროს არ მიცდია გამდიდრება. ეს რას ნიშნავს, როცა დიდ სახელმწიფოსა და დიდ საქმეს აკეთებ, სხვის ხარჯზე ახლა მეზობელზე ვეღარ ისაუბრებ. კანონი არ უნდა დაარღვიო. ის კონსენსუსი რაც არის ჩამოყალიბებული დიდ საზოგადოებაში, ცდილობაც არ მქონია ამის, რომ ოდესმე კანონი დამერღვია და პირიქით, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან იყო უკანონობები, მე ქართული კაცი იქ მას ვიმაღლებდი და ყველაზე რთული პერიოდი ჩემი ცხოვრების ზუსტად სწორედ ეს გახლავთ. მე ძალიან მომაყვ რომ ვერავინ, ვერც ერთი რუსი პატრიოტი ვერ გამოიშვეს ჩემსკენ თის და იტყვის რომ მე რაღაც იქ ცუდად გამოვიყენე. აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებდი. ამას ჩვენ ქართველებმა შეიძლება სინდისი დავარქვათ, მაგრამ მე ვიტყოდი რომ კანონის შესატყვისად.
Da balansul bolu mahta. Cu alegând ertă deți balansul s-a dat davarhuie. Rusii s-a dat davarhuie. Da, mi-a zâliam tchil smet zahtenin. Rusii ce? Zedvete atât tchil sâz. Ai rusii s-a politica și ce moveți? Zustați că davarhuie da davorunde ce un zirsă tema. Mie mădlere va stori dimineața bicișgând dat. Davarhuie. Magram rogorțians arti car damirhuie. Da arti sare cu gada chiar pe bolu. Mi-am condus valde bolu va desese unda game câte bine. Rogorțians bune privat. Rămâi tu mi-arăz do sara pirar gada mi-ar bebi a principiu și cu asta întoarce criticul la tocuri ce însărsos. Magram riscuri romelți megauți politica și ce moslit. Tel ce însșoare băsând aici. Tul însșoare băsând romelți rusici și gauți. Rătă unde șe să dar bolu să xlusara. Zgauți riscuri mi-arăz do sara dar gami ce vii magram. Mi-a picru promeseți balansia. Este zgada chiar pe bulat, mi-o remhare zero, mi-s argame că te bia, zustat, siptile gheara și elevam și șrubașii, tu i-tun game critică bia, ce mi-a vedea, ce mi-a pierunea. Deci, sigur, ce mi-a colazit, didi, cu atât, cu atât, istorie nabijit, riscit, cu el mă cum e de bas, tu vine bas, imitorul colazit, medi gasat, se imi sito scuze dau de sa sorze, pe dabirul nu și lovi. Da, și să vă amisat, critica, si mi-a strom, nima nici ne vine, ha, ragat sunda. Ra unda mindudis, aba ra, șehedom, tot smogă, ra, mi-a nici nu, teli mă vați, ce mi-a nihilum, tlianubași, Ramide, fulivișeu, nu, tu ramide, sakartul scoasmi, ce mi s-am șubul, mi se scoas, e smak survili, e sa cu iate bebi, da, mi zgau se miniș nebebi romak, ola sa cutare sam regulodan i gurebam, holo te șemi leu pa suhumat, vi sa cac zgau se miniș nebebi, ola sa cutare sam regulodan zomavs, da, amis zgau se azri rom, cat scau cindes, romel zgai zarda, daiba da, ucuar, si se rogorț cu elas, mi amit arapiri gan sa cutare bule aramaks, rogorț șen, rogorț cu elas scoas. Ucar, tavi sam șobul, tavi simica, tavi sopeli. Da, manizurunos, imaze, oci celizati, oci dati, rom, vigața, schoas, gada se, amaze, roieci, cați, ucin deba, iși, jangte, lia, tu zmahar, ești mithari. Raunda, am cați, ro, picrome, ragat sunt, raunda, raeșmaki, unda, raunda, unda, unda, rami, da, rog, argat vischoro, siguarul vischoro, ce sam șobul, și raunda, mi dudes, unda, amaze, meti, raunda, ihos, amaze, zvirpasi, raunda, ihos, rom. Și în tavi spali mocala că ehos, eu da tavi supălat ce ghezlos, și în sam șobul și scoro, dar ascui sam șobul și ezubă, e scoala peri. Risa șoleba, sme gama cinda, dar armă visurve. Imito, i gara risa spufune, bar asta, și în sam șobul cuia, dar asta șoleba, conda me da berusa cu cartul. Zalem de uricea greba, care dres, mzgau sa ce mi s-a dus, am izule bitu habi, practicul ați asuli. Este situația ei cu Roma, este job de mașini, de dros. Dar ți-am nebuli ori, absolutura trom, absolutura nu ales subas cartul, bisa ți-mi zgasul, tu cu el sara. Ela stilobs da elodeba da natrobs rodis dabrunde sakutar mitzaze da sakutar samshobloshi amaze meti vedniereba ra unda iqos da amaze meti pasuizgeblobats ra unda iqos rom shen shen kveganashi tu ginda roge tskhorebodes da gutspelat amas gznob da ganitsdi pasuizgeblobats aighe titi gaanzrie marto is ara ro sxvam sxvam aba khelisufleba aekhla da davai miwatsvet magas rogorc rogorc sheileba da ra sheileba meti ratkma unda unda mostkhovo ki iski ar minda davaknino ro rasats kontroli khvia pirikit amistu shemoedi da nakhaven amas ძირითადი თემა რითაც ეს აი რა რითაც საზოგადოებას აწვევიან გარეთ თუ შიგნით რომ პროკურორმა თავანმა პროკურორმა კამერიდან მოიტაცა ბრალდებული მერაბიშვილი ამაზე დიდი აბსურდი ახლა წარმოგიდგენია და ის მერაბიშვილს ამ დროს ეჭვი აქვს კონკრეტულად ბანკირის გირგვლიანის თავისუფალი მოქალაქის მოტაცებასა და მკვლელობაში და მათ რიცხვის სააკაშვილსა სტრასბურგის სასამართლოს ვიშველიებ მე დღეს სასამართლო არ დასრულებულა აქ და ამას და უდანაშაულობის პრეზუმციას ვიყენებ თუმცა საზოგადოებამ კარგად ვიცით რა ხდებოდა და როგორც მაგრამ სტრასბურგის სასამართლოს ჩანაწერში წერია რომ კონკრეტულად მერაბიშვილი და სააკაშვილი გამოძიების სწორ მსვლელობას ხელსაფარებდნენ და უშლიდნენ ეს მერაბიშვილი დღეს მთელი სოფლიო უნდა ფეხზე დააყენოს რომ პროკურორმა მთავარმა პროკურორმა კამერიდან მოიტაცა რა უკნა მე გაუპატიურა ხელს ყო თუ რა ნამუსია ხა და თუ რა მოხდა რისთვის მოიტაცა რა მიზანზე არ საუბრობენ რა თუნდა მთავარ პროკურორს პატივარი მოიტაცოს ამაზე დიდი აბსურდი გაგიგი ანეკდოტი აი ამ ანეკდოტზე დავიდნენ რატო უნდა მთავარ პროკურორს იმისაშუალება არ აქვს პატიმარი ნახოს და იმას გაესაუბროს აი ამ აბსურდში ჩამოვიდნენ ეხა ძალიან ძალიან გამზოგადდი და ბევრ თემას მოვედე მაგრამ აი აქაბარ ჩვენ თავს ვიცავ დღეს რომ თითქოს ევროპას ესენი გვაძალებენ რასაც ფეხქვეშ თელავდნენ ევროპული ფასეულობები საქართველოსში ფეხქვეში ყო გათელილია ამაზე აღსდგა ქართველი ხალხი ამისთვის მოვედი მე პოლიტიკაში ჩავასრულე ეს პროცესი და ამისთვის წავედი რა შეიძლება მე გითხებიან ახლა იმ ჟურნალისტებს განწყობა აქვს არაფერი არ გაკეთებულო დაპირები არ შეასრულებო ყველაზე ძირითადი ეს იყო თუმცა იმ წვირმალზეც პასუხობ წვირმალის არ მომიტყუებია და ისიც გავაკეთეთ შევძელეთ თუ მაინც ეს განწყობა და განცდა ამ განცდას ესენი ქმნიან იმიტომ რომ დანაშაულის აღიარების თავი ამათ არ აქვთ რომ განცდა შექმნან რომ დავაშავე და ბოდიშს ვიხდი ამ მდგომარეობაში ჩადგნენ ამის თავი ამათ არ აქვთ. საზოგადოებას კიდევ ეს აგრესია არ უცხრება, იმიტომ რომ იქიდანაც გვაგინებენ. თურმე მერაბიშვილი მოიტაცეს გირგვლიანი რაშუაშია,
Rahe da rogori dictatorul es es cel însupleva. Cui enzi ambo merom merabișul să se martleven Girgulianis gulistuis. Pieri kit unda muhtes. Ivanishvili da garibașul unda gas se martlon. Imi toro merabișul moitatses. Girgulian nikiara merabișul moitatsa cameridan tavarma procurorma. Am nu aclamat de didi absurd de. Am absurd ce arien. Es gundi. Cigni zacit huliabt. Ragat cigni zacit huliabt. Ganatlebule pse zahian tavisas mar. Ganatlebule kat ciese armoikciva. Ისე როგორც რუსთავი ორზე ვთქვი რომ პროფესიონალი სიცრუისტი რა ჯერებას და მის შეფუთვაში არ დასახმდება სიმართლე შეფუთავს კარგად საზოგადოებას დაეხმარება და არა დააბნევს მე სიახლეს მივაწვი საზოგადოებას ვისარგებლებ რაც ბოლო დროს რაც დაგროვდა და მე ვერ მოახერხე პრესკონფერენციის დროს პრინციპულად გადადეხელია სიტუაცია ევროპაში აი პრინციპულად გადადეხელია სიტუაცია ევროპაშიც და ამერიკაშიც აღარავინ აღარ კითხულობს ეხლა ვინც ჩამოვიდნენ, ირაკლი ჩამოვიდა, სხვებიც იყვნენ, ისედაც ვიცოდი, ინფორმაციები რაც ჩამოდის, უკვე ჯანსაღი დამოკიდებულება აქვს. ის რაც მე უამრავი ენერგია დავხარჯე იმაზე რომ სიმართლის მიმართ ადაპტირება. აბა, გაიგეს, გაიგეს და უკვე თქვეს, ის რაც თქვი ჩემს პირველ ინტერვიუში და შემიძლია შევახსენო, რომ ჩვენ დემოკრატიის მაგალითებს ევროპასაც კი გავაოცებთ. პირდაპირ მნიშვნელობით ამბობენ, რომ გაოცებული ვართ თქვენი დემოკრატიული ხმედებით. ამას მამაღლა ციტყვიან, ბევრნი მე არ მიდამოვლენებს დავასრულო, მაგრამ ნაციონალებმა ჩვენივრად იციან. Ik usupașilta, schaun si rusubi se vrebi si uhune, retetma prezident varas, tkva, darugori damo kide bolje vatsa. Šeicuala, principul ăla, damo kide bolje vama sundu da dro, čuene smi vihit, čuene gavu tavi supudit, im čarbi, eču e bisaga, eču e bisaga, romelic gačin, da obiecturat Europas, svata čuris. Sari cu Europis dana šauli, ari cu Americis dana šauli. Obiecturi eču e bi konda, trom, rom ovidin vinarija neseni, raundat, ahali heli suplema unda, da sa džon, amistu smo ovidinen, kakre se eču e bi, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ მე იმედი მაქვს ჩვენი მხრიდან სამოქალაქო საზოგადოება დღეს დღევანდელი პოზიცია რომ კონტროლი არ მოასუსტოთ შევასუსტოთ მე იმედი მაქვს და იმ გარანტიასაც ვიხსენებ რაც მე ხელისუფლებაზე ვთქვი გააგრძელებენ იგივე კურს გამჭვირვალეთ და მხოლოდ სასამართლოს მეშვეობით ვერავის არავის არ უთქვამს დღეს ვერ ბედავენ ვერავინ რომ ახალი ხელისუფლება ძალადობს ან ცდილობს გავლენა მოახდინოს სასამართლოზე ან ცდილობს მედია მოიქციოს საკუთარი გავლენის ქვეშ Anda samokhalako sektori moikcios tavisi gavlenis kvesh. Ki ubralot erti ra aris icit ro chemtvis ai khl medis problema imashit gamoikhateba ro magalidat piradat erti adamiansvis chemtvis aris chodes ar ukitkhot aim telearkhebs popularul telearkhebs an vajabshavelaze komentari ar ukitkhot chemtvis an besi gabashvilze an georgi leonidzeze sul mekitkhebian ro merabishvilma es tkva tkheras icit ro es ikse miqvar saotsa kha bevri vitsi amas ar mekitkhebian sul a interesebt es magram me ras fikrov da es zalyan tskhade ukve zalyan tvalsachinoa rogorc ki sazogadoba შეუდგა თავისი ნორმალური ცხოვრების ნორმალურ განვითარებას შეშფოთნერ ეს ხალხი ისედაც მიღმარჩება ისედაც იმ გამასხარავება არ მიღმარ უნდა დავტოვოთ ყველა უნდა მოახერხოთ ყველა უნდა მოხდეს რომ მიღმარ არჩევ ტენდენცია მონოპოლია უნდა დავტოვოთ მიღმა ვიღაცის მონოპოლია რაღაც თემაზე უნდა მე არ ვაუბრო ცხოვრების მიღმა ეს ტენდენციები რასაც თავს ახოვენ დღენია და ჩვენ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ქართულ საზოგადოებას ეს ტენდენციები რჩება უკვე არსებულის მიღმა უღაც რო თუნდა გაგაცხოთი რადგან მოდელირებულ ქრონიკაზე შემეკითხნი იქ ერთ-ერთი ჟურნალისტი რო გეკითხებოდაო რაღაც შეკითხვას მოდელირებულ ქრონიკაზე იყო და როგორ უპასუხეო მე ვთქვი მე ყველას უნდა უპასუხო ამის ვალდებულება მაქვს მოდელირებული ქრონიკა გასაგებია რომ ეს სააკაშვილის დადგმული იყო ეს სპექტაკლი თავიდან ბოლომდე რაც ამას დამატებით ახშობდება რუსთაველზე რაც მათ გააკეთეს ის რაც მოხდა პროცესში აი ეს იყო ხალხო რეალობა რა შეიცვალო გააკეთე დაპირებებიო მაწვებიან აქ იყო აქ ვიყავით დათო ჩვენ აქ ვიყავით ეს იყო რეალობა და ეხლა დღეს ამის მსგავს ვინმე გაივლებს თავში რომ ხელისუფლებამ გაბედოს ესა ეს საერთოდ ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული სულ იყო რა პატრიოტიზმში გამოცდას უწყობდა ქართველი ქართველს ამა ხუდონგეთის საშენება თუ არ გინდა პატრიოტი ხარ თუ გინდა მტერი ხარ ხო აი ესე აი აკაი მაგალითი მოიყვანე რა ეს დააფუძნეს ხელთაშორის იმ პოლიტიკოსებმაც ვინც პოზიტივში დარჩა ჩვენ თვალში მე არ მინდა გვარები დავასახელო რომ ხუნოხესი შეაჩერეს და გმირები გახდნენ დღესაც ახლა იქაა დღესაც წავიკითხე ამ დილით სტატიები რომ როგორ ისე ბობოქრობენ საკმარისია განმარტებები და მე მგონი სვანი ხალხი ძალიან ბრძენი ხალხია და ძალიან ბრძენი ხალხია და ძალიან გულისხმიერი და ძალიან ფაქიზისულის ადამიანები არიან უბრალოდ მე მგონი განმარტებები არიან რა კარგი მაგალითი მოიყვანე რა კარგი მაგალითი იმ წუთში გაუგორონ კოჭი და მიიღონ რაღაც დივიდენდები ქვეყნის სტრატეგიაზე არავინ არ ფიქრობს იმ წუთში ამონდა ასე ამონდა და რაღაც მიიღონ და დაიწერო ესე არ შეიძლება მამულისა ჩეულებისაებრ სლაი აი ეს არის არ მარადიული ფორმულა საიტკენაც დაიძრა საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა დაიძრა აი ერთ ამბავს ვიტყვი რომ
Florenția și Vicavi, sada țigni țarvat gine, palațul Medici și da, ai romim din ereu de țigni țarvat gine. Andrus, Gaigo, care de șemă udine, matrele, cartele, bașuie, zoc, ciohaiețo, zoc, sahaluhi, zoc, pata, zoc, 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 ansambli, ceațul lui Vamot, mei mați arse, bobaru, ichi sinir, un enarvit sau disert. Și ai sa mim din ereu, țigni prezentația, ce mi-am înțeles, arat gine, moțul, stumre, biarian, Tigni, i-i deba, artistic, i-i tulos lex, da, se nișe mă uit, ne gogoe, bice, ești hoț, tot ze metni, i-i da, da, am scris de nene, se uca, n-ar avea nașe uțu hebiat. Uca, hudebi, nu, cartele pe arena, da, da, cam am metcole baze vițani, da, da, ni s-a musit, i-i deba. Uca, am rauz, am meris, simgera, da, i-i spes, imgeres, arace ule bruat, da, asrule, se rauz, am meris, meret armut, ga, ești cum ați zile, da, tu caro, ce nu gavi getro, ce ne buri poate să gămo e cu aco, aco ce nu autobusit mogu za urop tot, dacă sadrat concerte sunt marta tot, mă vedi toro, pati u gheța ce nu stăm și ulustu nu. Da, ți-au vedine. Ai sahta tico, dar ce nu europele vine. Sau ți-ar ce? Da, ai ce mă gămo ce nu, tu ai acragat gadar ce am cu gana și eu. Ai X-a cartelul și arăți gadar ceva. Tu meu, ai hrăut armă, uite, eu Mario Luci, ți-i mati, uite, când ales poeti, rom, armă, uite, gine, s-a dat, s-a cu ecana și cu Italia, poate le armă, uite, din nou. Ai am cu ecana și arăți gadar ceva. Cargi, cargi magalit, e genial, uri magalit. Am cu ecana și mașla gadar ceva, arăți ceva, ce mi-a zis gadar ceva, este cu ecana și magitam gadar ceva, rom, e gagox. E cu ecana și gadar ceva, nici mizezi, am cu ecana și gadar ceva. E gicneva. E gicneva. Ma andeș, ce mi-a zis, tați, într-o rară, e studi chiar al magram, ce e? Arțaul meu, pirat, ho, ești cartoli, cați, hauri, cați, arțaul, sadrat, am o sat, o las, o psihoterapeut, mă ucă, ce mi-a gajoreba. Mi-a mirce, mi-a dat, uite, mi-a gubat, mi-a dat, mi-a dat, mi-a dat, mi-a dat, mi-a Supraze, cartul supraze, da, de cartul suprastan, da, de bida, ik mogu, ik mogu, ik mogu, și nici am dat, și nici psihoterapeut, și nici egid zlies, mi-a gune, argat. Da, da, ik cea gitară, da, sunt urmat, am odzola, sadrat. Ai e gromar conde, ce unii tradiții, ule, da, tradiții, spate, s-a obținut. Israț meu tu era Hristos da vorundi me, Hristos ați trpian cu ăla cartolebi. Cioni uzurpase se zusta tesa. Dar cioni cunda unicaloba. Dar soplios ți-a interesul europistuisat. Și se ehla principii, rats gvaqlia cioni tanamedrove tehnologiebi, economica jandatsva, is qualaperi ratkma unda gasaketebeli. Amas arjideba saugunebi. Ai amasats rom avitvisebt rom cioni ghirseuli unaloba shegvezleba akve. Samushov adgili sakutar samshobloshi. Tanamedrove tehnologiebit Magal calificatul este amuzat de gălbi găcind de ba. Te cu lăpiri am ținut tradiții, pentru că cine etrpi da, etrpi de cum cu lăne. Câțile bit mete pasi taie de ba, este casuptau de ba, da upre unicalul ei cine ba. Dumnezeu managementul, zici tot ce mi-a văzut un David cine. Rudisat cartul este supris pe numele. Cam au câtile tăgmo văcine. Ce mi-a tăvșie, știu mai mi-ar pere tăgmo mi-cine ies. Nați bisare cu sevropa, ma tăgmo văcine. Scoi si ar arăni momentul, se cu cartul este supris tăgmo văcine. Dar cum de sar se vede mi-și am cine da, David n-a mișis, mișii gansa cu trebuloba. Ami șemdgom ikve davicire ro meamas managementchi vikhedebt zalyan aktivurat saotsari korporativuli usulisqveteba iqo chems organizatsiebshi rusetshi yaponlebits zainteresten chamosasulat rodzots defaulti moxta rusetshi da valebis gadaxtaze uari tko sakhelmtsipo mik bankebi qvelani gachertne da matritshi esets 10000 katsi chemit miregebuli iqot pirudnen da tsasular undodat iset kargi sulisqveteba iqo es iqo ratkomonda chemi chanergili metodi ra iqo ro managers Da, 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 chiar ai bucurie să ți schiere op. Spațiul scăi temas gada vede bihlar. Ce e bai, ce e deba? Tu m-ar duc ria critică, gada ireva, ca să critică și rați ganscu bihla. Mi-am maxus, am de nimă jurnalist, m-am magla, da, pixia. Ce-mi tânșe hoi de rașița, m-am maxus, val magi de zeroșe hoti, ce-mi tânșe de să-ți hune drum. Magaso, vermu este bi, romen tauroba și vaco. Am acat cu aert, m-am jurnalist. Amas, bevrih, m-am magla, gamo cuț. Ez da mogi de bule, arasorie, ce mi-a zis, controlie, arnișnav, simas, romarto, unde a critică. Când ai revers, ești ministru, tu premier ministru, ești gagiș de varom, martor critic, ești coșic, da, man verna, ești pozitiv, ești sazogadovas, mosons, mediac, matrișul, sazogadovas, nacili, amas, agnișnaus. Ce nu, catastrofa și cauat, ragat sau treba să mi-i rept. Amas, ești homen, ești chem ganat, argabedo, helius pleba de cargi artco. Mem cuț pe la tmima cinerom, el adam ian șiec argi. Sota tu beuri, ca în svoie bulia, mă gram, el la șiec argi, de cartul supraris, amis cu irguinis, da, unde gmelirom. Oelas, oelas este aromatibil satski, și așa se numește misalian magaria. Ispironeba, mas argi gaukete bia, mas esa aks, esa aks. Aba, ahla, copiii scoreba, scoa principii,
გინდა ევროპა იყე და გინდა ამერიკა ცხოვრობენ ჩვენზე კარგად, მაგრამ თუ დახვალ ისე პიროვნებების დონეზე და ყოფეთში, ძალიან ძიმეა იქა ცხოვრება, არ არის ესე მარტივი. გასაკვირველია ცხოვრებაზე. ხო და ეს ფენომენი რაც ჩვენი მოგონილია, ოღონ წესიერი, ისე არა დამახინჯებულია, ხო ცოტა გაბანალებულია ეს რომ. მე ვფიქრობ რომ საოცრება და მე ჩემს მენეჯმენტში ეს ხასიათი სულ მქონდა. Ეხლა პოლიტიკაში რაც შემოვედი, სულ ყველა იყო აბსოლუტურად შექებული ჩემგან და წარმატებული. ყველა საკითხი რო წდებოდა, ხო ტრაბახში გამომია, მაგრამ 10-დან 900-ს მე ამოხსნიდი და მე მომქონდა პრინციპში, ხო ეგრე თუ წავიდა, მაგრამ არავინ არ მომჩნევდა მე. არავის არ ქონდა ის განცდა რომ აქ ზის ვიღაც თქვა ლიდერი და რაღაცებს კარნახობს. პირიქით, სულ ყველას განცდა ქონდა რომ აი პატარა რაღაც ამოსწევა, მალად აი შენახა, აი როგორც აი ეს პროცესი, ჩემი აზრით მე რაც ქართული სუფრიდან და ჩვენი გენეტიკიდან გავიზიარე, ჩემი წარმატები შეიძლება ერთ-ერთი ძირითადი იყო, კიდაც ბიზნესში და კიდაც პოლიტიკაში. ხო და ვერ დავეთანხმები ახლა იმას, რასაც მიკიჯინებენ, გამოსulit რომ არ აკრიტიკებსო. მარტო კრიტიკა არ შეიძლება, გაგიჟდებიან ეს მინისტრები, იქ წესიერი ხალხია. აბსოლუტური უმრავლესობა შეიძლება 1-2-ზე რაღაც კითხვები ჩანდეს, მაგრამ თვითონ ირაკლი არის შეიძლება, მაგრამ სუსტი პატრიოტია. კი ბატონო, სუსტიც შეიძლება იყოს. ეს შეიძლება არ არის თავარი, პროფესიონალი უნდა იყოს და საკ კარგად ჩამისწორე, კი, სორია, კარგად მიმანიშნე. წესიერება არ არის ნიმუში ყველაფრის. ის უნდა პროფესიონალი უნდა იყოს, ის ძლიერი უნდა იყოს და მას საქმის გაკეთება უნდა შეძლოს სწორედ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები. ეხლა შეერჩევა როგორიც მოხდა, მე ფიქრობ ოპტიმალურია, შეიძლება საუკეთესო არა, მაგრამ მე იმ თემას მივსდევ რომ კონტროლი არ ნიშნავს მხოლოდ კრიტიკას, რაზეც გახსნილად საუბრობენ ზოგიერთმა ჟურნალისტებს, გახსნილად თქვა, აბა მაგას მომესწრები ჩემგანო, ვერ ეგერსებია რომ თავობა შევაქოვო. მე არ ვეთანხმები ესე დამოკიდებულებას. ეს მეორე უკიდურესობაში წაგვიყვანს, ჩვენ თუ მხოლოდ ლანძღეთ, იქ წესიერი კაცი წასვლას აღარ მოისურვებს მალე. რამე თუ სხვა კონტროლი ჩვენ უნდა მოახერხოთ, არ უნდა მოვაფარინოთ, არ უნდა სიცრუება ვაპატიოთ, არ უნდა ის ძვირი მანქანები, რაც კარგად მოხდა და არ გაუკონტროლე, გაუკრიტიკებიაო, მე ხარი დაუჭირეს, ორი იყო მეთქი, მაგრამ დამადებით რა გამეთქო ახლა. საზოგადო მე მესთემა ისე ასია ძვირ მანქანებზე, რომ იმაზე მეტიც თქვეს შეიძლება, რაც საჭირო იყო. მე კიდევ რა საჭირო იყო ჩემი რომ კი დავეთანხმე, ძალიან სწორი პროცესი მოხდა. დღეს არც ერთ მინისტრს აღარ ესემონება რომ 160,000 გადაიხადოს ჯიპში, ისე კარგად მოიქცა საზოგადოება. Ну а ესა. მე ბატონი ირაკლისგან მომეწონა ის რომ მინისტრებს აგზნობინა მე როგორ შევატყე რომ შეუცვლელიც არავინ არ არის. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და ალბათ საჭიროც არის გადახალისებები გარკვეულ ეტაპზე ყოველთვის. ირაკლის მეც კი გამავოცა თავის ნიჯერებით. პრინციპში მე ვიცნობ ირაკლის და ვიცი რა ძირიც აქვს რომ და სოთაშორის ეს რაუნდი მეორე რაუნდი ქვია. მეც სრულად გეტყვი. მოსვლის დროს მეც რო ყოფილიყავი ალბათ მეც მანდე წავიდოდი მაგ მიმართულებით ეს სიღრმეებში ჩადის უკვე. არ დამკითხვია მე. თავისით მიადგა ამ პროცესებს და თავით დაიწყო ჩაღრმავება. იქ მე როგორც ვიცი, ვერ მინისტრს ეს არ მოეწონა. ზოგმა ჯოჯორები მომდის კანცელარიიდან. ნუ რაღაც ის არასწორი რეაქციებს გააკეთეს. არ ჩვენ მოგვეწონა. მაგრამ სწორი გზით მიდის. ამას დროც აქვს, ჩემზე მეტი ენერგიაც აქვს. დღე-დღემდე მუშაობს. ჩაწდება და ხო ჩადის დეპარტამენტების დონეზე უნდა კონტროლი. სწორია ეს პროცესი ესია. თავში პირამიდა ჯერ ყველაზე მაღალი მოხსნი, მერე დაბლა უნდა დახვიდე. ბუნებრივად მიდის ეს კაცი და ვითარდება. ეხლა ვარსკვლავებს ციდან ვერავინ არ მოწყვიტავს, მაგრამ თუ კარგად ასრულებს ფუნქციას, აუს მაინც უნდა ვაგინო? არა, მე უნდა აუ. აი და როგორ გაბედო, როგორ თქვა რომ კარგი ახლა ირაკლიზე, ირაკლის აქებს ახლა იყო. მეორე კომპლექსში გადაგვიყვანს. ხო, აბა რა, მეორე უბედურებასაც მივიღებთ. იქ აღარწავა ნორმალური პროფესიონალი და წესიერი კაცი აღარწავა და აღარ მოგემსახურება. სამსახურში დგებიან ჩვენ სამსახურში და მას მუდამ უნდა შევახსენოთ. ჩვენ ვქირავთ და უხდით მათ. მაგრამ ვისაც ქირავ, აი ბიზნესმენებს შევახსენებ, ახლა რომ კარგად გაიგონ. იგივე მედია საშუალებებს მე პატრონებს შევახსენებ. თავი ჟურნალისტებს სულ აკრიტიკებენ, მხოლოდ დაგინებენ? არაქებენ, როცა კარგად იქცევიან? ესევია მთავრობაც. თუ ქირაობ მას, კარგად მოიქცა, უნდა უთხრო კარგია, ცუდად მოიქცა, უნდა უთხრო ცუდია. რა საკვირველია, მე მინდა ერთ რამეს გავუსვა ხაზე კიდევ რომ რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილს, ვიდრე იყავით პრემიერ-მინისტრი და ირაკლი ღარიბაშვილი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, მე დავიდახე რომ რასაც ცდილობდი რომ გაგეკეთებინა მთელ საქართველოში, ის კაცი ახორცილებდა თავის უწყებაში. და კარგად. და კარგად. ყველაზე რთულ უწყებაში. გესტაპო, პოლიტიკური პოლიცია გადააქცია ხალხის პოლიციათ ადამიანმა. ხო, გადაცნობები იყო და თუ იყო რა თქმა უნდა. პატარა იქ რაღაც თელიაზე თუ ვიღაც ბათუმში რაღაც. მაგრამ ტენდენცია ხო ხმა, ტენდენცია მთავარი. როგორ შეიძლება ამხელა სტრუქტურაში შეცდომების გარეშე რამე მოიმართოს და ვიღაც თანამშრომლებმა რაღაც შეცდომა არ დაუშვას, მაგრამ აი ტენდენცია ქონდა, ძირითადი გარდატეხა მოხდა. სტრუქტურები იყო რა თქმა უნდა იყო. რა თქმა უნდა მაგალითებს დაასახელებენ და მე შემიძლია დავასახელო, მაგრამ ეს არ იყო გამოწვეული ტენდენციურობით რომ ეს უნდათ ეს მიიღონ, რაც ქონდათ ნაციონალებს. პოლიცია უნდა მოქალაქეს გაუჩნდა პოლიციელის იმედი. აი ეს მოხდა რომ პოლიტიკური ნიშნით ის პოლიციელი თავპირს აღარ დაამტროვდა როგორც ჩვენ გვამტროვდა. გაზგუშვებოდა პოლიცია?
ეს მოახერხა ამ ადამიანმა და მე მგონი დამსახურებულად მიღებული ეს გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას გულისხმობ. შევეხეთ იმ ტრადიციებს ჩვენსაც, აი ეს საუკუნეების მანძილზე დახვეწილს მოტანილს დღემდე ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, საშურ საქმე მიმაჩნია ის რომ ტრადიცია, ეს ჰარმონია, რომელთაც ჩვენ ამდენი საუკუნოვანი ჩვენი წინაპარი მოდიოდა დღემდე და ივლის ხვალ და ივლის ჩვენი შთამომავლობა. და ღმერთმა დაროს. იარონ, ამინ. ამინ. რასაკვირველია, აი ეს გვეძვირფასება და ამ ფერს ვეძებთ, ამ ნიუანსებს, ამ უფაქიზეს ნიუანსებში ვპოულობთ სამყაროს როგორც წვეთში ოკეანე ირეკლება. ისე აი ერთ ელემენტარულ ურთიერთობის უფაქიზეს ნიუანსში შეიძლება მთელი სამყარო და მთელი წინაპარი და შთამომავალი ერთად ღვთაებრივ დროში აირეკლოს. რაც გვეძვირფასება, რისი გაქრობაც არ გვინა გლობალიზაციის ფონზე, არამედ პირიქით გავამდიდროთ გლობალიზაციის პროცესი ჩვენი იმ მართლა ღირებულებით, რომელიც არის ეს ღირებულება, რომ არაგვერიოს დამახინჯებულ პერიფერიული აზროვნების კატეგორიის ნაყოფში და არ დავარქვათ იმას ტრადიცია და რაც მართლა ტრადიციაში ღვთაებრივ ჰარმონიად გამოიხატა, იმის მსახურებაში გავლიოთ ეს წუთი სოფელი, როგორც შეგვეძლება რამდენადაც ძალას მოგცემს განგება. მე მინდა რომ ჩვენი საუბრის დასასრულს ზითიც დავიწყე, იქ დაუბრუნდე და მე მადლიერებს გამოხატვით დავიწყე და მე გამეხარდა რომ აკი არ ვინან ეს როგორ რო დავიწყე. გამეხარდა, იმიტომ რომ ორი ადამიანი ვისხედით დღეს აქ სარაჯიშვილისეულ სახლში, ბატონ ბიძინა ივანიშვილი და თქვენი მონა მორჩილი და მივედით ერთ ღვთაებრივ ჰარმონიამდე, როგორც შეგვედლო ისე მივედით, რომ ყველაზე დიდი ქველმოქმედი არის ყველაზე ღატაკე კაცი ექვთიმე თაყაიშვილი. ისიაზო სწორედ. ესაა სწორედ და ამაშია ჭეშმარიტება. ის რომ ვთქვათ მასშტაბები იყოს სხვა, შესაძლებლობები იყოს სხვა, დამოკიდებულება მე მასოს სამების ეკლესიაზე ჩამოდიოდნენ ჩემთან ჟურნალისტები, არ ხვდებოდი მე ადრე ჩაკეტილად, როდესაც ცხოვრობდი. ხოდა გადავიცვი დაცვის ფორმა და გამოვედი. დაცვის ფორმა გადავიცვი, გამოვედი, რომ ვერ ვიშორებდი, პრინციპში აბეზარები იყვნენ უკვე. არ ცხონიათ მეთქი ესე რომ წერთ რომ სამება აშენა. იქ ერთი ლარი ვინც დადო, შეიძლება პური ვერ იყიდა იმ დღეს, ჩემზე გაცილებით დიდი მადლი გაიღო. ამიტომ ასე რომ წერთ და ესე რომ მეანიშნებთ ამას, ეს კრეხელობა ხომ არაა მეთქი. Ну, каркат занდებოდეთ ხო, გამოუშვი, ეს მახსოვს და ესე იყო. რა თქმა უნდა, შესაძლებლობიდან გამომდინარე, რომ გასცემ ის რომ ხო ჩემი ქველმოქმედება იმ ერთ ლარზე მაღლა დააყენო, არასორია რა თქმა უნდა. მე მეტი შემეძლო, როგორ გავიღე. ჩემი ყველაზე დიდი გაღება იყო მაშინ, როდესაც პოლიტიკაში მოვედი. მე იქ სიცოცხლედავდე პირდაპირ. ის კი არა ვთქვა, რაც უამრავი კითხვებია, მე რა ამდენი ფული აქვს და კიდევ რაღაც გააშენა. და მართლაც ესეა, კაცი მოვიდა და შეიძლება იმ დღეს პური ვერ იყიდა, ვერ წავიდა მაღაზიაში. დაიკლო და წავიდა სამების ეკლესიას შესწირა. რა თქმა უნდა, ის არის უფრო მეტი სიქველი. ახლა ნიჭიერება კიდევ სხვა რამეა პრინციპში, მაგრამ სიქველეს რაც შეეხება. რა თქმა უნდა, ექვთიმე ტაყაიშვილი ეტალონი თელესოფლიოსის მაგის. თავისი არ დაუდებს, შეინახა საერთო ამ კაცმა და გაუფრთხილდა და თვითონ ლამის შიმშილობდა. აი ეგა, ჩვენ ყავდა ჭეშმარიტად ძლიერი ბაბუები. აი ვისი შვილიშვილები ჩვენ ვართ. ჩვენ გვქონდა ჭეშმარიტად მარგალიტები ტრადიციული ჩვენი, რაც დღეს სოფლიოს დაამშვენებს. ამით მოведით ჩვენ, ამით ვე უნდა შევიდეთ დღევანდელ ცივილიზებულ სამყაროში, მაგრამ ეს ტექნოლოგიებს სანამ არ გადმოვიღებთ და ისეთები არ გავხდებით ევროპელები. 20 წელი შეიძლება არ გვეყოს ახლა, ახლა ვეტყვი მე ჩვენ საზოგადოებას, რომ ეს 20 წელი ძალიან ოპტიმისტურია. 10 ჯერ ჩამორჩება ჩვენი ეკონომიკა უხეშად დღეს ევროპულს და ამერიკულს. ხო ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ ძალიან ახლოს მივართ. თუ ძალიან წარმატებულად განვითარდით, შეიძლება მართლაც გაუტოლდეთ კიდეც საოცრებები თუ მოახდინეთ. მაგრამ ეს ვირფასი, რაც გვეძვირფასება, საინტერესო ხდება მე ცხოვრება. აბა როგორ? ენთუზიაზმი მატულობს. ვირფასი კიდევ უფრო ამაღლდება, რაც ჩვენ გვეძვირფასება, რითაც მოведით, რაც მაჩვენებელია ჩვენი ტრადიციულობის, ჩვენ უნდა ავიღოთ ახალი და გავფრთხილდეთ ძველს, რაც კარგი და სანუკვარია. და მართლაც კარგად გამოვიდა საუბარი. მე რამდენად გამოგვივიდა პრინციპში, ეს არ გეგმავდი მე პირადად და არ მინდოდა კრიტიკულად კრიტიკული ყოფილიყავი დღეს და უფრო პოზიტივზე გვესაუბრა, მაგრამ საუბედუროდ მე პირადად არ გამომივიდა ეს და შენ გქონდა, მე მგონი ეს განწყობები ადგილ-ადგილ, მაგრამ ვერ გადამარჩინე. არა, არა, ჩვენ ვაპირებთ საინტერესო შინაარსიან ცხოვრებას, ეს არის უმთავრესი. რა თქმა უნდა, და საოცარი წარმატებები გველის საქართველოს მოსახლეობას. საოცარი წარმატებები გველის წინ. ის რასაც ჩვენ ყველაზე დიდ პატივს სცემთ, ჩვენს გენეტიკურ მახსოვრობას, ჩვენს ისტორიას, ჩვენს გმირებს, ჩვენს არ ჩამოვთვლი რომ ვინმე არ გამომჩეს პიროვნებებს, რომლებმაც დიდი როლი ითამაშეს
ჩვენი სამშობლოს გადარჩენაში და ჩვენი სიძირფასეების გადარჩენაში ამ ყველაფრის რეალიზების პროცესი იწყება. Globaluri, globalizația, რაც გარკვეულ წილად ხიფათსაც იწვევს, ჩვენ ქართველებმა შეგვიძლია ზუსტად რომ გამოიყენოთ იმისთვის, რომ გლობალურ სამყაროში ჩვენი უნიკალურობა ვაჩვენოთ ამ დროს და ჩვენ წინაპრებს ამით პატივი მივაგოთ. Იწყება პროცესი აღმშენებლობის. Სწორი გზა, რა გავაკეთეთ ჩვენ ძირითადი, რომ ჩვენ სწორი მიმართულებით პრინციპულად მივეცით და არა მოჩვენებით, რასაც გვაჩვენებდნენ ჩვენ უგუღმა ევროპაშიო და ევროპულ ფასეულობებს თელა ჩვენ ჭეშმარიტად ამ ფასეულობებს პატივცემთ, ერთადერთს ყველაზე საუკეთესო სამიმართულებით მიდივართ. Სწორედ დავრგეთ ხე, სასუქსაც არ ვაკლებთ, არ მოვაკლებთ, რაც შეგვეძლება მომავალში. თავისითაც გაიზრდებს ხე, სწორ ნიადაგში. Აი ეს პროცესი გველის ჩვენ. Დაჩქარება ზედმეტად, მოდი შემოვხედოთ საზოგადოებას. Კარგად გაიაზრონ, რეალობაში დარჩნენ, კარგად გაანალიზონ. Ძალიან საინტერესო, შენებლობის პროცესი შეიძლება აშენებულზე უფრო საინტერესო იყოს. Მე საოცრად მიყვარს შენებლობის პროცესი. Აი ეს პროცესი იწყება საქართველოში და გარწმუნებთ და ვარწმუნებთ საზოგადოებასაც, რომ ჩვენ გველის საუკეთესო წლები. Აი ძალიან კარგი აღმშენებლობის წლები არის საქართველოს. Მარტო ბოლო პროცესზე ნუიფიქრებენ. ნუიფიქრებენ, რომ დღეს უნდა მოხდეს იმას, რასაც დრო სჭირდება, დროში გავყვეთ, მაგრამ თავარი პროცესი დაიწყება და დაიწყება კარგად. შესანიშნავი წინვალე ქართველი მწერლის გურამ რჩეულიშვილის სიტყვებით მინდა დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა, რომ ვნების სიმძაფრე შენებაშია და არა აშენებული თბობაში. Აი რა კარგი რამე თქვა, შემასწრე და კარგი რამე მითხარი. Რა თქმა უნდა და მეც სხვათაშორის ესეთი ვარ. სიმძაფრეს უფრო პროცესში ვხედავ. დასრულებულს 1-2 დღე უყურებ და ახლი შენებლობის სრული გიჩნდება. ეს არის ხასიათი, ხო? აი პროცესში შევდივართ ჩვენ. ეს მძაფრი პროცესები გველი საინტერესო ძალიან თან უკეთესი და უკეთესი ცხოვრება დადგება არა 1 და 2 კაცისთვის, არამედ მთელი საზოგადოებისთვის და ყველას ექნება შანსი და საშუალება. აი საინტერესო პროცესები გველის.